აი ზოგჯერ ასეთი რაღაცაც მსმენია ადგილობრივი იმის თვითმართველობის წარმომადგენლებისგან რა და ადგილობრივი თქვათ ის პოლიტიკური აქტორებისგან, როდესაც ვიღაცა მაღალ ჩინოსანი ჩამოდის თბილისიდან და უნდათ რომ აჩვენონ რეგიონში რა არის გაკეთებული. გვირეკავენ ჩვენ რომ რა ვაჩვენოთ. აი დონორების მიერ დაფინანსებული, დონორების მიერ გაკეთებული იქ ყველის ქარხანა იქნება, ან დონორების მიერ დაფინანსებული მეკარტოფილეობის ფერმა იქნება, თუ იქ საწყობი იქნება, თუ რაღაცა იქნება. თვითონ სახელმწიფოს მიერ გაკეთებულს ვერ აჩვენებენ, იმიტომ რომ არაფერი გაუკეთებიათ ფაქტურად. სულ ყველაფერი რაც რო არის გაკეთებული, ეს არის დონორების მიერ დაფინანსებული.